გამარჯობა მეგობრებო, აი ასე წინ წავიწიეთ. ახლა არის პირველი შუქის სრულდება. საკმაოდ ისეთი ლამაზი ადამიანი იყო, წმინდა ვერა და აი ხაზი მინდა იმას გავუსვა, რომ ეხა ქალისთვის ხო რა თქმა უნდა თავის სილამაზეს ანიჭებს მნიშვნელობას და ყველა გოგოს ალბათ გაუჭირდება, რომ თავისი სილამაზე დათმოს, ასე ვთქვათ რა და ამ ადამიანმა, ამ წმინდანმა არათუ სილამაზე დათმო, სიცოცხლე დათმო უფლისათვის და ორმაგად დასაფასებელია მეგობრებო. აი წაიკითხეთ წმინდა ვერას ცხოვრება, ესე ჩაწერეთ და ნახავთ მთლიანად. გამოიწერეთ ჩემი არხი მეგობრებო. რო დასრულდება ხატი, სრულ ვერსიას კიდე დავდებ და შეგვეწიოს უფალი მოკლედ. წმინდა ვერა, ყველა წმინდანი შეგვეწიოს ჩვენ და ქართველ ერს და რა ვიცი, ყოფილიყავით ღვთისგან დალოცულები.